მოგესალმებით, გავაგრძელოთ ჩვენი სიტყვები. დღეს უკვე ვართ მეოთხე წიგნის თითქმის ბოლოში, 29 იუნიტზე. ერთი იუნიტიღა გვაშორებს, რომ მორჩეთ 4 წიგნი და მერე დაგვრჩა 2 წიგნიღა ჩვენ თელ სიტყვათა სერიაში. იმედი მაქვს, კარგად მიდიხართ. ბევრი თქვენგანი აშკარად ჯერ აქამდე არ ჩამოსულა, მაგრამ ვინც ჩამოხვედით, ხო, კარგია, ხო? Automobile არის ავტომობილი. An automobile is a car. ავტომობილი არის ჩვეული მანქანაო. The first automobiles were very different from the ones that exist today. პირველი ავტომობილები განსხვავდებოდა ძალიან იმათგან, რაც ახლა დღეს გვაქვს არსებული. Candidate არის კანდიდატი. Candidate is a person who is competing to win something such as a job. კანდიდატი არის ვიღაცა, ვინც competing, ანუ შეჯიბრშია, რომ მოიგოს რაღაცა, რაღაცაში, როგორც არის მაგალითად ჯობში, ხო, ანუ რაღაც სამსახურში აიყვანონ. Alice is the best candidate for the job. Alice არის ყველაზე კარგი კანდიდატი ამ საქმისთვის. So confidential არის კომპეტენციალური. რაღაცა ისეთ სიტყვებია, რაც ქართულშიც ცნობილია. ხო? If something is confidential to რაღაცა არის კონფიდენციალური, it must be kept secret. ეს უნდა შეინახოს უეჭველი საიდუმლოდ. The information from the meeting is confidential. ამ შეხვედრაზე რა ინფორმაციაც გაჟღერდაო, არის კონფიდენციალური. Corporate, ასევე, ეს ყველაფერი შემოსული გვაქვს უკვე ქართულში. If something is corporate, თუ რაღაც არის კორპორატიული, it is related to a large business. ის უკავშირდება დიდ ფართო ბიზნესს, ხო? Tom enjoys working in the corporate world. Tom ძალიან მოწონს მუშაობა კორპორატიულ სამყაროში. Enhance არის რაღაც ხაზი გაუსვა და კარგად წარმოაჩინო. To enhance something is to make it better. ანუ enhance, ანუ ხაზ გასმა რაღაცის და წარმოჩინა უფრო კარგად არის, რომ უფრო უკეთესი გახადო ეგ რაღაც. მაგალითად, Amy's blue shirt really enhances the color of her eyes. ანუ Amy's ლურჯი მაისურიო მართლაც ხას უსვამს, უფრო კარგად წარმოაჩენს მისი თვალის ფერს. Era არის era, ზოგადად პერიოდი, ხო? An era is a period. Era როგორც სახელი პერიოდი of time, droisa that has something special about it. რომელსაც რაღაცა განსაკუთრებული უნდა ახლდეს თან, ხო? აი ამ ადამ ერაში იყო, რა სამნიშნავს, რომ რაღაც მნიშვნელოვანი პერიოდი იყო ცხოვრ. During the medieval era, ანუ შუა საუკუნეების ერაში, პერიოდში knights, რაინდები were protective armor, ატარებდნენ დამცავ ჯავშანს, ხო? Guideline ნახეს, სულ ყველა სიტყვა შემოსული გვაქვს ლამის ქართულში. Guideline-ები, ანუ ინსტრუქციები, ხო? Guideline is a rule about how to do something. Guideline არის წესი, თუ როგორ ქნა რაღაცა. Before they began the project, when they started the project, teacher gave them some guidelines. მას ალბომ მისცა მათ რაღაც ინსტრუქციებიო, guideline-ებიო. Incorporate არის რომ დაუმატო რაღაცა, შემოიტანო რაღაცა, დაუმატო. To incorporate is to add something to another thing. ანუ შემოიტანო რაღაცა, დაუმატო არის რომ ასევე add something, წარმოუდგენელ რაღაცას, სხვა რაღაცას, ხო? I decided to incorporate a new ingredient into my cake recipe. გადავწყვიტე რომ დამემატებინა ახალი ინგრედიენტი ჩემი ტორტის რეცეპტისთვისო. Interact ასევე მნიშვნელოვანი და ძალიან ცნობილი სიტყვა, ინტერაქციაში შესვლა, ანუ ურთიერთობაში შესვლა. To interact is to talk or do something with another person. ინტერაქციაში ყოფნა არის რომ ელაპარაკონ რამე ქნა ვიღაც სხვასთან, ხო? The kids began to interact when the adults left the room. ბავშვებმა დაიწყეს შესვლა ურთიერთობაში, interact, როცა მოძილებმა დატოვეს ოთახი. Interval ასევე ცნობილი სიტყვა, ეს არის ინტერვალი, ან პაუზა რაღაცებს შორის. An interval is the time between two things happening. Interval არის ის moment, ის დრო, როდესაც ორ რაღაცას შორის ვიდრე რაღაც მოხდება, ხო? Tony rested for brief intervals while he worked in the yard. Tony ისვენებდა brief ინტერვალებით, ანუ მოკლე შესვენებებით, მოკლე პაუზებით, ანუ, ხო? ვიდრე იგი მუშაობდა yard-ში, მემაში რა ქვია, ეზოში, ხო? ანუ მცირე ინტერვალებს იღებდა, brief ინტერვალებს იღებდა, ხო? ანუ მცირე ინტერვალებს, მოკლე ინტერვალებს. Mobile არის მობილური. If something is mobile, თუ რამე არის მობილური, it can be moved easily. მისი გადატანა აქეთ იქით შეგვიძლია მარტივად, ხო? Mobile phones are popular because you can take them anywhere. Mobile telephones are popular because you can always შეგვიძლია წაიღო. Modifier, შეცვალო რამე, to modify something is to change it a little bit. შეცვალო რამე ის რო ასევე შეცვალო რა ცოტათი, ხო? Change it, modify, ერთ დეგები, უბრალოდ modify უფრო აკადემიურ
sounds აძლევს თქვენს ინგლისურს. I modified my outfit. ჩემი ჩაცმულობა შეცვალა. ნახე რა კარგად ლაპარაკობს ხო? შეგიძლიათ თქვენც ეგრე თქვა. Ну, შეგიძლიათ თქვა ასევე რომ I changed the way I dress and I changed my style. ხო, მაგრამ outfit-ი უკვე უფრო ხაზს უსვამს რომ თქვენი ჩაცმულობა შეცვალეთ. I modified my outfit by adding a belt to it. ანუ რითი შეცვალა ამ ქალმა თავის ჩაცმულობა? იმით რომ belt-ი წაუმატა, ხო? ანუ ქამარი დაუმატა. Параллелари, параллелури, ესეც ძალიან ცნობილი სიტყვა. ყველა სიტყვა თითქმის ვიცით საქართველოში, მაგრამ აი ამ წიგნში ფიქრობენ, რომ ეს სიტყვები არის ბიორის ბოლოში სადღაცა, იმიტომ რომ ბევრ მოქვეყანამ არიცის, ხო? უბრალოდ ჩვენ გავგვიმართლა ქართველებს, რომ ეს სიტყვები უკვე მოვიპარეთ, არიციან ხა იმათმა, ხო? Parallel, ანუ if two things are parallel, თუ ორი რაღაცა არის პარალელური, they are the same distance away from each other, ისინი მათ ყოფთ მსგავსი დისტანცია ერთმანეთისგან, ანუ აშორებს ერთეგვი დისტანცია ერთმანეთისგან, პარალელულად არიან, ხო? ერთმანეთის მოპირდაპირე მხარეს არიან. There are two yellow parallel lines dividing both sides of traffic. ესე იგი, ორი ყვითელი პარალელური ზოლი არსებობს, რომელიც ყოფს ორივე მხარეს მოძრაობის ორივე მხარეს. Phenomena არის ფენომენი, ფენომენა აგამოთქვევს ფენომენა, ხო? Phenomena is something that can be seen as it is happening. Ფენომენია რაღაცა, რომელსაც ხედავთ, როგორ ხდება, ხო, რაღაც დიდი ფენომენი. I was amazed when I saw the phenomena of shooting stars. Ძალიან გაოცდი. I was amazed, გაოცდი. კაი გამოთქმა. I was amazed, გაოცდი. ორო, როცა დავინახე, როგორ ცვიოდა ვარსკვლავები, shooting star-ები დაინახა და ეს ფენომენია, ხო, რაღაც რო ხდება და რო დაინახავ, ეს არის ფენომენი. Pollute არ დაუბინძურება. To pollute means to make air. დაუბინძურვა არის რო ეს ჰაერი, წყალი ან მიწა, ლენდი, გახადო dirty, ბინძური, unclean ასევე არის არასუფთა და foul არის ასევე დაბინძურებული, ხო? The careless factory, დაუდევარმა, ანუ დაუდევარმა ქარხანამ, careless, careful ხო არის და აი ესეთი ყურადღებიანი ტიპი რო ხარ, ხო? მაგრამ careless არის დაუდევარი რო ხარ, ხო? ანუ დაუდევარმა ქარხანამო polluted the river with chemicals. დააბინძურა მდინარე ქიმიკატებით. Ridicule არის რო დასცინო ვინმეს, to ridicule is to make fun of something in a mean way. დასცინო არის რო make fun არის ასევე აბუჩათ აიგდო რაღაცა in a mean way იქნება დამპლურად, ხო? აი ბევრმა არის ხა ეს როგორ თქვას, მაგრამ თქვენ შეგიძლიათ თქვათ in a mean way, დამპლურად. Yes. The other students ridiculed Peter's foreign accent. Ასხვა მოსწავლეები დასცინიან პეტრეს უცხო აქცენტის გამო. Oh, solar არის solarული, ანუ მზესთან დაკავშირებით. If something is solar, it is related to the sun. თუ რამე არის solarული, ეს უკავშირდება მზეს. Related to the sun, huh? Using solar energy is good for the environment. თუ შენ გამოიყენებ solarul energias, ანუ მზის ენერგიას, კარგი იქნება ეს ჩვენი გარემოსთვის. Territory არის ტერიტორია, ესაც ვიცით. Territory is a piece of land. ტერიტორია არის რაღაც მიწის ნაწილი that belongs to a country, რომელიც ქვეყანას ეკუთვნის, მაგრამ თვითონ არ არის state, ხო? Is not a state, ანუ თვითონ არ არის ქვეყანა. ანუ ეს ეკუთვნის ქვეყანას, მაგრამ არ არის ქვეყანა თავად, ხო? Yes. Okay. Gibraltar is a territory of Great Britain. ანუ ეს გიბრალტარი არისო ტერიტორია დიდი ბრიტანეთისა. Oh. Diach, a tournament არის, როგორ თქვათ ქართულად, tournament-ი. ტურნირი, ხო? ტურნირი, ასაც ვიცით ეს სიტყვა, უბრალოდ ტურნირი, ხო, ცოტა სხვანაირად გამოთქვის, მაგრამ tournament-ი მაინც მიხვდებოდით ალბათ რამე წიგში, რომ გენახა. Tournament is a competition. ტურნირი არის competition, ანუ შეჯიბრი, usually with many people participating. სადაც ჩვეულებრივ სამი ბევრი ადამიანი მონაწილეობს participating, ხო? My dad is playing in a golf tournament tomorrow. მამა ჩემი გოლფის ტურნირში თამაშობს, ხვალეო, ხო? Da, შემდეგი გვაქვს და ბოლო, ესთვის ბოლო გვაქვს transportation, კიდევ ერთი ძალიან ცნობილი სიტყვა ჩვენთვის. მოკლედ, ეს სიტყვები, ანუ აქ უბრალოდ მე მგონი უბრალოდ ფრაზები და ახსნები უნდა ისწავლოთ, იმიტომ რომ თითქმის ყველაფერი მოპარული გვაქვს უკვე ქართულებს, ხო? Transportation is any type of vehicle that can carry people or things. Transportation and transport there is ნებისმიერი ტიპის მანქანა, რომელსაც შეუძლია გადაიყვანოს ადამიანები, ან რამე გადაიტანოს, ხო? I don't have a car. მანქანა არ მყავს, so my normal transportation is the train. ამიტომ ჩემი ნორმალური ტრანსპორტირების საშუალება არის train. ანუ მატარებელიო, ხო? დიახ, ეგ იყო სულ
იმედი მაქვს ისე მონეთ მაინც ამ ახსნაგან მარტოებით, იმიტომ რომ თვითონ შიგნით და შიგნით ყოველთვის არის ხოლმე ძალიან საინტერესო ინფორმაცია. მე გიჩვენებთ როგორ თარგმნით ქართულ სინტაქსეს სწორად და იმედი მაქვს უფრო და უფრო ნათელი ხდება თქვენთვის ინგლისური. ალბათ თქვენ იცით დროებით გისურვებთ ბევრ წარმატებას და stay cool, stay cool.